მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგცით აი ასეთი საჯარო, ტარო საჯარო გაშლები. თქვენთვის გაიშლება ტარო ასეთ თემაზე. ვინ ვარ მე მისთვის და როგორი ვარ? ვინ ვარ და როგორი ვარ მისთვის, აი ესე. ხოდით ნახოთ, აბა ჯერ ნახოთ თქვენი გრძნობები მის მიმართ. ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს, შეგახსენებთ უბრალოდ. ტარო მუშაობს ლატარის პრინციპით და კონკრეტული ადამიანის ინფორმაციას განმოგვცემს. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, დარჩით ვიდეოს უყურეთ, მომისმინეთ. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. პირველი ვარიანტისთვის. თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენთვის ეს ურთიერთობა არის ძვირფასი, ჩემო კარგო. ეს არის ნამდვილი ღვთის მადლი. და თქვენ ამ ურთიერთობაში გრძნობთ თავს ბედნიერად. თქვენთვის ეს არის ურთიერთობაზე მეტიც. ეს არის დამხმარე, ეს არის მარჯვენა ხელი, ეს არის გვერდში მდგომი, ეს არის შემსმენელი, ეს არის საყვარელი ადამიანი, ეს არის მეგობარი და მოკლედ ყველაფერი არის ეს ადამიანი თქვენთვის, თქვენ ცხოვრებაში. როიტყვენ სამყარო საჩუქარია. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. თქვენ გაღმერთებთ ეს ადამიანი. მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ხართ თქვენ. თქვენი იმპულსები, თქვენი ტელეპათიურად თქვენი ენერგიები მას ის მოძრაობაში მოყავს, გესმის, ისე მოქმედებს. აი დისტანციურადაც კი მოქმედებს. არ ქონიათ ესეთი შემთხვევა, რომ დაუშვათ დალაპარაკება გდომებიათ და მას უფრო ადრე დაურეკია თქვენთან, რამდენიმე წამით ადრე. აი ასეთი რაღაცები ხდება თქვენ შორის. გრძნობები თქვენ შორის ორივეს. როგორი გრძნობები გაქვთ? გრძნობები არის ძალიან დიდი. გრძნობები არის დიდი, ჩემო კარგებო, დიდი ენერგეტიკა ტრიალებს აი ამ გრძნობებში. მაგრამ რა ხდება, იცით? უკან დახევა რომელიღაცის მხრიდან, რომელიღაცა თითქოს არ უნდა გასერიოზულება ამ ურთიერთობის, რომელიღაცა თავს იკავებს. ვნახოთ, რა მიზეზი შეიძლება იყოს ეს. რა მიზეზი შეიძლება იყოს ეს? ზოგადად ეს ურთიერთობა თავიდანვე არ უნდა დაწყებულიყო, თავიდანვე. მაგრამ ვინაიდან მოხდა, ალბათ ესია საჭირო სამყარომ, ესე ჩათვალა საჭიროდ. ეს იყო თქვენი ნაბიჯი, ძალიან ისეთი მიამიტი, ძალიან სუფთა სულის ადამიანის მიერ გადადგმული ნაბიჯი ამ ურთიერთობაში, რომ შეაბიჯეთ. მაგრამ ვინაიდან ახლა აღმოჩნდით, ახლა რას იცავთ? თქვენ ორივე ძალიან კარგად გრძნობთ თავს. სადამდე მიგიყვანთ აი ეს ნაბიჯები ამ ურთიერთობაში, ვნახოთ აბა. სადამდე მიგიყვანთ? აქ როგორც ჩანს, მესამე პიროვნება ჩანს ქალბატონის სახით, რომელიც ძალიან ისე თითქოს აფუჭებს ამ ურთიერთობას, კლიმატს ცვლის, კლიმატს. შემდეგ ამ პიროვნებას შეუძლია თქვენი დაშორებაც კი. ძლიერი პიროვნება ქალბატონის სახით. შეიძლება სიტუაციაც იყოს ეს. სიტუაცია შეიქმნება თქვენს ურთიერთობაში ისეთი, რომელიც ძალიან უარყოფითად იმოქმედებს თქვენზე. ძალიან დიდი სიფრთხილე გმართებთ, ჩემო კარგებო, იმიტომ რომ ეს პიროვნება ძალიან ძლიერი ფიგურაა აი ამ ურთიერთობაში და მას შეუძლია ყველაფერი ყირაზე დააყენოს. მოდით ვნახოთ, როცა ძლიერია გრძნობა, მას ვერაფერი ვერ მოერევა, ხო ესეა? ვნახოთ აბა თქვენი გრძნობის სიძლიერე. თქვენი გრძნობის სიძლიერე არის ძალიან ძლიერი. აი ნახეთ, ტუზი, კვერთხების ტუზი. თქვენ გაკავშირეთ ძლიერი გრძნობა ერთმანეთთან. თქვენ ვერაფერი ვერ დაგაშორებთ. ეხლა რა მაინტერესებს, იცით? თქვენ როგორი ადამიანი ხართ მის თვალში? როგორი ადამიანი ხართ მის თვალში? აი ნახეთ, თქვენ ხართ ამომავალი მზე, ასე ვთქვათ, რომ დაგინახავთ, ხო, დაგინახავთ, აი თქვენ სახე გაუნათდება, გული გაუნათდება,
იმპულსები, რაღაც აუჩქეფდება, ასე ვთქვათ, რაღაცა სისხლი უდუღდება თქვენს დანახვაზე და აი ასეთი რაღაცეები. თქვენ ძალიან მნიშვნელოვანი ხართ მისთვის, ძალიან. აბა როგორ იქნება ეს პიროვნება? უთქვენოთ როგორ იქნება. ეს ურთიერთობა მოიაზრება ოჯახის შექმნასთან. უთქვენოთ რა თქმა უნდა ეს პიროვნება, აბა როგორ იქნება, ვნახოთ. უთქვენოთ ეს პიროვნება იქნება ძალიან ცუდად, იმიტომ რომ აი კოშკი ამოვიდა. ძალიან ცუდად იქნება და ამიტომ ძალიან ფრთხილად იყავით მასთან. მას ძალიან ფაქიზი სული აქვს, ასე ვთქვათ, ფაქიზი. ის მას გაუჭირდება ამ ურთიერთობის რღვევასთან დაკავშირებული აი ამ ემოციების გადალახვა. თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. Ну, პრინციპში აქ ამოვიდა ოჯახის შექმნა. აი მისი სურვილი, აბა საით იყურება, აქეთ ნახოთ. მისი სურვილი, რომ თქვენ იყოთ ერთად და ერთგარსაც ამოვიღებ. მისი სურვილია თქვენთან ყოფნა. სულ. აი ნახეთ, აი ამ ურთიერთობიდან, ამ პირველი ვარიანტიდან შემიძლია ამოვიღო იღბლიანი არკანები. ეს და ეს. რაც შეეხება აი ამ ერთგვარი პროგრამა რო შევადგინოთ, ხო? პროგრამა, რომელიც ეხება თქვენს ურთიერთობას. აი ნახეთ, სამი არკანი თქვენს დაოჯახებას, თქვენს ერთად ყოფნას. აი ესე გამოიყურება ეს სამი არკანი. დასკრინეთ და შეინახეთ თქვენს მობილურებში, რომ აი ამ პროგრამამ იმუშაოს აი ამ მიმართულებით. ვისაც უნდა რომ აი ესე მოხდეს კონკრეტულ ადამიანთან. ეს იყო პირველი ვარიანტი. რაც შეეხება მეორე ვარიანტს, ნახოთ აბა მეორე ვარიანტი. რა ინფორმაცია მეორე ვარიანტისთვის? პირველი ვარიანტი ძალიან კარგი იყო, მშვიდობიანი, ბედნიერი. მეორე ვარიანტი, ვინ ვარ და როგორი ვარ მისთვის? როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას? ნახოთ აბა როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას. ეს არის ორი ადამიანის ურთიერთობა, ეს არის ერთგვარი ალქიმია, როცა გრძნობებს უცვლიან ერთმანეთს ადამიანები. ფაქტიურად ემოციები, რომელიც ასოცირდება სულთან. ორი დამოუკიდებელი სული, ორი შეყვარებული ადამიანი ერთმანეთთან აი ესეთ რომანტიულ, ესეთ ჰარმონიულ ურთიერთობაშია და სხვადასხვაგვარ განვითარებადი ურთიერთობა და ღვთისმიერ ხელდასმული ურთიერთობა. თუმცა სიმყარე მისი მაინც და მაინც არ ჩანს, იმიტომ რომ ეს უფრო ემოციებზე აგებული ურთიერთობაა, ემოციებზე. აბა ნახოთ, როგორ განვითარდება, ესე იგი, თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ. თქვენ დარწმუნებული ხართ, რომ ეს ურთიერთობა ისე იქნება, ისე წარიმართება, როგორც თქვენ გინდათ. იმიტომ რომ თქვენს თავში ხართ დარწმუნებული, არც ეჭვიანობთ, არც არაფერი. აბა ვნახოთ მისი გრძნობებიც მიმართულია მხოლოდ ერთი მიზნისკენ, რომ თქვენ იყოთ ერთად. დასასწაულია მართლაც, რომ თქვენ იყოთ ერთად. აბა მოდით, ხელშემწყობი ფაქტორები. ხელშემწყობი ფაქტორები, ეს რას ნიშნავს? მე მგონი აი ეს თქვენს ცხოვრებაში, იცით, რაღაცა სიტუაცია თვითონ ისეთი, რომ აი ამ პიროვნებას უნდა რომ თქვენ გიხსნათ, იცით, აი ამ სიტუაციიდან, გარკვეული სიტუაციიდან დასახსნელად
ღმერთმა მოგიგზავნათ ეს პიროვნება, რაღაც აი ესეთი რაღაც სიტუაცია. ეს გადის თქვენი ცხოვრებიდან და სხვათაშორის აი ეს გიქმნით დიდ დისკომფორტს. თქვენ ამ პიროვნებასთან ხართ აი ძალიან ცუდ სიტუაციაში. აქედან მოდის თქვენი მისამართით ძალიან ცუდი, მძიმე სიტუაცია. და ვნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა, რომ თქვენ გამოხვიდეთ აი ამ სიტუაციიდან. აი ჩემოკარგო ტუზის მონეტები ამოვიდა. თქვენ გაქვთ შანსი და ისიც მინდა გითხრათ, რომ აი ეს ურთიერთობა თქვენ გეხმარებათ, რომ თქვენ დააღწიოთ თავი აი ამ გამოვალ სიტუაციას. და ბოლოს, ვინ ხართ თქვენ ამ პიროვნებისთვის? თქვენ ხართ ყველაფერი, თქვენ ხართ ძალა, თქვენ ხართ რწმენა ამისთვის, თქვენ ხართ ღონე, თქვენ ხართ ენერგია, თქვენ ხართ სიყვარული და არ ვიცი ყველაფერი, რაც კი შეიძლება ადამიანისთვის, აი როგორც საციცოცხლოდ იყოს საჭირო, ხო? საციცოცხლოდ ენერგია ხართ თქვენ, ენერგია ამ პიროვნებისთვის. აი ნახეთ, ეს პიროვნება ჩანს, თქვენ ჩანხართ, თქვენ უბრალოდ თქვენ ჩანხართ აქ მაყოფილი. იცით რა არის, მინდა გითხრათ რომ თქვენ არც ისეთი სუსტი ადამიანი არ ხართ და რატო გიჭირთ აი ამ სიტუაციიდან თავის დაღწევა. აი აქ დესტრუქციული ძალების მსხვერპლი ხართ ფაქტიურად და თქვენი შემოჯარული აი ირეგულარული რაღაც ისეთი სიტუაციაში ხართ და ნუგეშინიათ აი ეს ახალი სიტუაცია, ეს პიროვნება თქვენ გიხსნით აი ამ სიტუაციიდან, აი ამ მამაკაცის ამბრისხანებისგან, აი ამ აგრესიისგან გიხსნით. შემდეგ, როგორ ხედავთ თქვენ ახალ სხვა პიროვნებასთან, როგორ ხედავთ? აი ნახეთ, როგორ ხედავთ, რასაც წაულია შეკითხვის დასმა და პირდაპირ აი თვითონვე ამოდის ესეთი შინაარსის არგანები. აი ნახეთ, როგორ ხედავთ თქვენ შეყვარებულები, ორი ადამიანი, ორი შეყვარებული, მამაკაცის მხრიდან უფრო მოდის ეს მამაკაცი, როგორც მფარველი, ისე მოგევლინებათ თქვენ ცხოვრებაში. მაგრამ რა არის, იცით, დისტანცია თქვენ შორის. აი ეს არის ბარიერი თქვენ შორის, იცით, რომ დისტანცია. რაღაც პროცესები უნდა გადალახოთ თქვენ, რომ მიუახლოვდეთ ერთმანეთს. რაღაცა უნდა მოხდეს, რაღაცა ცვლილებები უნდა მოხდეს, რაღაცა დეკორაციების პერიოდია თქვენ ცხოვრებაში. აბა ვნახოთ, რა დეკორაციებია ეს, რას ხედავს? დეკორაციების პერიოდი. ჩემო კარგო, თქვენ გამოდიხართ კოშმარიდან და ნუგეშინიათ, ყველაფერი კარგად იქნება, ყველაფერი აი ეს ცუდი რჩება წარსულში და თქვენ გელოდებათ მშვენიერი, კარგი, რომანტიული სიყვარულით სავსე ნათელი მომავალი. მოდით ვნახოთ ეს ნათელი მომავალი, როგორ ხედავს ამ ნათელ მომავალს. ნათელი მომავალი. თუმცა ინერციით მოყვებათ თქვენ ეს ასე ადვილად არ გავა ეს სიტუაცია თქვენგან, ეს მტკივნეული სიტუაცია. კიდე რაღაცა პერიოდი დარჩება და პრობლემებსაც შეგიქმნით აი ამ პიროვნებისგან, აი ეს პიროვნება ადვილად არ გავა თქვენი ცხოვრებიდან. და მის ნაცვლად საბოლოოდ დაისადგურებს თქვენ ცხოვრებაში აი ესეთი, ალბათ ისევ ამ პიროვნებაზეა საუბარი, აი ეს საკმაოდ ძლიერი პიროვნება საკუთარ გრძნობებში და საკუთარ თავში დარწმუნებული ადამიანი იცის, ვინ შეუყვარდა. და ვნახოთ კიდე ბოლოს პერსპექტივა თქვენი ერთად ყოფნის. მადლობა ღმერთს, რასასწაული ინფორმაცია მოდის ვიღაცის ინფორმაციას კითხულობს ტარო. იღბალი, ბედის ბორბალი, ეს არის თქვენი ბედი. ეს არის თქვენი ბედი. ესე იგი, ბევრი წვალების, ბევრი ცრემლების, ბევრი ნერვიულობის შემდეგ, როგორც იქნა თქვენ ცხოვრებაში, ისადგურებს სიმშვიდე. აბა ვნახოთ სიმშვიდეს, როგორ ხედავს სიმშვიდის პერსპექტივა. დრო და დრო იჩენს ხოლმე ეს პიროვნება თავს. რაღაცა გაკავშირებთ თქვენ ამ პიროვნებასთან, რომ ბოლომდე ვერ გადის ეს პიროვნება ბოლომდე თქვენი ცხოვრებიდან.
და აი თქვენი სულიერი მდგომარეობა მაინც პერსპექტივაში როგორ ხედავს? თქვენი სულიერი მდგომარეობა, იცით რა არის? რაღაც ისეთი ტალღა მოდის, ტალღა პოზიტიური ბედნიერების, ბედნიერების ტალღა მოდის, რომელიც რაღაც გაჩერებულია და თქვენ ამას გრძნობთ, რომ მოდის თქვენკენ, იცით? თქვენ ამას გრძნობთ, რომ უნდა მოგიახლოვდეთ, რომ ის არის თქვენი და სადღაც არის თითქოს გაჭედილი. და ვნახოთ აბა პერსპექტივა, რომ ეს ტალღა თქვენთან მოაღწევს. პერსპექტივა. აი ნახეთ პერსპექტივა, რომ ეს ტალღა თქვენთან მოაღწევს, შემოკარგო, მოაღწევს, აუცილებლად მოაღწევს. ეს არის თქვენთვის დამსახურებული, დამსახურებული ბედნიერება, რომელსაც თქვენ იმსახურებთ, რომელსაც თქვენ იმსახურებთ. აი თქვენც ამოხვედით თქვენს, როგორც იმპერატრიცა, დედოფალი. ეს ხართ თქვენ. თქვენი დამცავი გასაღები, რომელიც თქვენ გიცავთ ნეგატიური ენერგიებისგან, დესტრუქციული ძალებისგან. ეს არის თქვენი ბუნებრივი დამცავი. აი ესეთი იყო მეორე ვარიანტი. და გამოხატეთ თქვენი მადლიერება, დალაიქეთ ვიდეო. ვიღაცაზე რეზონირდებოდა ეს ინფორმაცია, ვიღაცაზე არა. ეს თქვენ თვითონ მიხვდებით ალბათ, ვიზედაც ვისაუბრე. მინდა გესურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა და კარგად ყოფნა. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ. თქვენთვის გავშალოთ ტარო და მიიღებთ პასუხებს იმ კონკრეტულ შეკითხვებზე, რა შეკითხვებსაც დაუსვათ თქვენ ტაროს. ვიდეოს ქვემოთ მითითებულია ეს აპლიკაციები, სადაც მოხდება ჩვენი გასაუბრება, პერსონალურად ტაროს გაშლა. ვიდეოს არის საშუალებით დაგირეკავთ იმ დროს, იმ დროზე, იმ საათზე და იმ დროზე, როცა ჩვენ შევთანხმდებით აი ამ დროზე. ასეთი მომსახურება არის ფასიანი და აი ამ ინფორმაციას უკვე პირადად მოგახსენებთ. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.